მე დრო ვერ იყოს, კაია. საქართველოში ესენი შემოტანილი იყო, გაიყიდა, ახალს ამას ვერ ნახავთ, იმიტომ რომ 70 წელში ამის გამოშვება შეწყდა. ყველაზე ბოლო გამოშვება იქნება 70 წელს. მე 70 წელში ვარ დაბადებული, ასე რომ ეს 55 წლის იარაღი იქნება, თუ ბოლოს იყიდეთ, რო შეწყდა 58 წელი ხო საერთოდ. კაი გამძლე იარაღი იყო. აქ კიდევ ერთხელ ვიტყვი, ამითი არ ამბობდნენ, პოლიციელებს აქ ჰქონდათ დამხმარე იარაღად და სამოქალაქო სექტორში იყო ძალიან გავრცელებული. იმის გამო რომ იყო ზუსტი, კომპაქტური, ლამაზი, ხელში კარგად ჯდებოდა და ადვილი გამოსაყენებელი იყო. მოდი ახლა მე ამას ვისვრი სამ ტყვიას, ორ ცალს ვისვრი. აი ესეთი დაფარვით ვაზნის თავზე, მეორეს ვისვრი რბილ თავიანს, უფრო მსიღვიქს. მოდი ჯერ ჩავდებ. ხო, კიდე რა უნდა მეთქვა. ტყვიები ჭადრაკულად არ ლაგდება, ანუ აი არის რომ აი ესე ლაგდება ტყვიები, ამაში ლაგდება აი ესე, ესე არა ლაგდება. ესე.